პირველად გამოვიძახე საჭმელი სანაპიროზე, ვნახოთ რა გემოიქნება. რა თქმა უნდა, გამოვიძახე აზიური სამზარეულო და პირველ რიგში ავირჩიე კრევეტების ჩიფსები და ძალიან საყრელად გამოიყურება. ეგეთი ვარდისფერებია. მეორე არის ხრაშუნა ქათავი ტკბილმჟავე სოუსში, მესამე არის კიმჩი ორაგულით და რა თქმა უნდა როლები. პირველი გავსინჯოთ, რა თქმა უნდა, კრევეტების ჩიფსები. ძალიან ხრაშუნა არის, ოდნავ კრევეტის გემო აქვს. მეორე იქნება როლები და როგორც ვხედავ, ეს არის ცხელი როლი. იმის მიუხედავად, რომ მოტანილია სანაპიროზე, ყველანაირად არის შენარჩუნებული ფორმა და გემოების თვისებები. შემდეგი არის ხრაშუნა ქათამი და იმისთვის, რომ იყოს ტკბილმჟავე, დავამატოთ სპეციალურად соуსი. აი ეგრე გამოიყურება, соусით კიდე უფრო ლამაზი გახდა. გავსინჯოთ. იდეალური შიგნიდან რბილი და გარედან ხრაშუნა ქათამია და ეს ნამდვილად ჩემი ერთ-ერთი საყვარელი соусია, რომელიც ერთდროულად არის ტკბილი, მჟავე და ოდნავ ცხარე. და ბოლოს დაგვრჩა ბოული კიმჩი ორაგულით. ეხლა ავურიოთ ეს ყველაფერი და გავსინჯოთ. ბოულში არის, რა თქმა უნდა, ბრინჯი, მაგრამ ამის გარდა ყველაზე გემრიელობები არის ორაგული თვითონ. რაც მე მიყვარს, ეს არის ხახვი და მჟავე კიტრი და კიმჩი და რა თქმა უნდა, ჩემი საყვარელი ჩუკას სალატი. გიждები აზიურ ბოულზე, იმიტომ რომ ეს ჩემი აზრით არის ყველაზე ჯანსაღი და ყველაზე გემრიელი გინდა საუზმე, გინდა ლანჩი. აქ არის ყველაფერი, ბრინჯი, თევზი, სხვადასხვა ბოსტნეულები. მოკლედ უგემრიელესი რაღაცაა. მოკლედ დღეს კიდევ ერთი მითი დავამსხვრიეთ, რომ არც თუ ისე კარგი იდეა საჭმლის გამოძახება სანაპიროზე. ამიტომ დღეიდან მეტროპოლის სანაპიროზე თქვენ შეგიძლიათ გამოიძახოთ აზიური სამზარეულოს კერძები მაომაოდან.